გამარჯობა, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. დღეს ინგლისურ სასწავლებელში ჩვენ უნდა ვისწავლოთ არსებითი სახელის მრავლობითი რიცხვი. ანუ უნდა ვისწავლოთ, როგორ უნდა ვაწარმოოთ არსებითი სახელის მრავლობითი რიცხვი ინგლისურ ენაში. ესე იგი, მეგობრებო, ინგლისურ ენაში ჩვეულებრივ სიტყვებს ვუმატებთ s, როდესაც გვინდა რომ მისი მრავლობითი ვაწარმოოთ, მაგრამ ეს ყოველთვის ასე არ ხდება და მაგას დღეს ვისწავლით ჩვენ. Boy, boys. ბიჭი, ბიჭები. Book, books. ციგნი, ციგნები. Pen, pens. Kalami, kalmebi. Pencil, pencils. Pankari, pankrebi. Ახო ხედავთ, ჩვეულებრივ დაემატა სიტყვას s და გახდა მრავლობითი. მაგრამ სიტყვები, რომლებიც მთავრდება s-ით, double s-ით, ანუ ორმაგი s-ით, sh-ით, ch-ით და x-ით. I am ბგერებით, როდესაც მთავრდება სიტყვა, იმ სიტყვას ემატება არა მხოლოდ s, არამედ es ემატება. Კიდევ ერთხელ, ესე იგი სიტყვები, რომლებიც მთავრდება s-ით, double s-ით, ანუ ორმაგი s-ით, sh-ით, ch-ით და x-ით. ამ სიტყვებს ემატება es, რო ვაწარმოოთ მათი მრავლობითი ფორმა. მაგალითად, bus, buses. Ავტობუსი, ავტობუსები. Box, boxes. ყუთი, ყუთები. Fox, foxes. მელია, მელიები. Watch, watches. Მაჯი საათი, მაჯი საათები. Dress, dresses. Კაბა, კაბები. Brush, brushes. ჯაგრისი, ჯაგრისები. აი, როგორც ხედავთ, ყველა ამ სიტყვას დაემატა არა მარტო s, არამედ es. ესე იგი, სიტყვები, რომლებიც მთავრდება white და ამ y-ის წინ თუ გვაქვს თანხმოვანი, ის y აუცილებლად უნდა გადაიქცეს i-ად, i ბგერად და მერე უნდა დავუმატოთ es. მაგალითად, lady. ხო ხედავ, აი, white მთავრდება lady, ბოლო y და მაგის წინ გვაქვს თანხმოვანი d. ამიტომ, მისი მრავლობით რომ ვაწარმოოთ, ის y ჯერ უნდა გადავაკეთოთ i-ად, ანუ გახდება lady და უნდა დავუმატოთ es. Ladies. მაგალითად, party, წვეულება. Party. აქაც y-ით მთავრდება და y-ის წინ გვაქვს თანხმოვანი. რა მოხდება? Parties. აი, y გადაიქცა i-ად და მერე es დაემატა. Parties. მაგრამ თუ სიტყვა მთავრდება y ასოთი და მის წინ გვაქვს ხმოვანი, მაშინ ჩვეულებრივ s ემატება. მაგალითად, day, დღე, days, დღეები. აი, არაფერი არ შეს, რომ ჩვეულებრივ s დაემატა. ესე იგი, სიტყვები, რომლებიც მთავრდება o ასოთი, აქაც ემატება ზოგადად es, მაგრამ გვაქვს გამონაკლისები. მაგალითად, დავიწყოთ tomato, o ასოთი მთავრდება, რა თქმა უნდა, ამის მრავლობით რომ ვაწარმოოთ, ემატება es და გახდება tomatoes. Pomidori, tomato, tomatoes, pomidorebi, ხო? Potato, კარტოფილი, ამის მრავლობითი potatoes, ისევ es დაემატა. მაგრამ გვაქვს piano, pianino, piano, pianino, ამის მრავლობით უბრალოდ s დაემატება და გახდება pianos, pianos, ანუ pianinoები. Photo, სურათი, ხო? Photo, სურათი, ამის მრავლობით ისევ მხოლოდ s დაემატება და გახდება photos, photos. ახლა რაც შეეხება სიტყვებს, რომლებიც მთავრდება f-ით ან f-it. სიტყვები, რომლებიც მთავრდება აი f-ით და f-it, მისი მათი მრავლობით რომ ვაწარმოოთ, უნდა ავიღოთ ეს f და f-i, მის დასრულებად უნდა დავწეროთ v-e-s. V-e-s. მაგალითად, wife, აი f-it დამთავრდა. Wife, wives, f-e. ჩამოვაშოროთ და დავწეროთ v-e-s. Wives. Wife ცოლი, wives ცოლები. Leave, ფოთოლი, f-ით მთავრდება. Leaves, ფოთლები. F-ი ჩამოვაშორეთ და მის ანსულად დავწერეთ v-e-s. Leave, leaves, ფოთოლი, ფოთლები. მაგრამ რა თქმა უნდა, აქაც გვაქვს გამონაკლისები. მაგალითად, roof, სახურავი, ამის მრავლობით იქნება roofs. უბრალოდ s-ი დაემატება. Roof, roofs, სახურავი. Chef, მზარეული, chef, მზარეული, ესეც გამონაკლისი, აქაც მხოლოდ s-ი დაემატება და გახდება chefs მრავლობით, ანუ მზარეულები. ახლა რაც შეეხება არაწესიერ მრავლობითებს. ინგლისურში ჩვენ გვაქვს არაწესიერ მრავლობითები, ესენი ის მრავლობითია, რომლებიც
რომლის დროსაც მთლიანი სიტყვა იცვლება, ანუ მხოლობითში სხვანაირია და მრავლობითში სხვანაირია. მაგალითად, person ადამიანი, პიროვნება, people ადამიანები, ხალხი. Person ადამიანი, people ადამიანები. Child ბავშვი, children ბავშვები. Child ბავშვი, children ბავშვები. Foot ფეხი, feet ფეხები. Foot feet ფეხი, ფეხები. Tooth კბილი, tooth კბილი. მრავლობით იქნება teeth კბილები. Teeth კბილები. Tooth teeth. Mouse თაგვი, mouse თაგვი. Mice თაგვები. Mice თაგვები. გვაქვს ასევე სიტყვები, რომლებიც მრავლობითში არ იცვლება. მაგალითად, sheep ცხვარი, მრავლობითში sheep ცხვრები. Sheep sheep. მხოლობითში და მრავლობითში გვაქვს sheep. Deer ირემი, მრავლობითში იქნება deer ირმები. ეს სიტყვაც არ იცვლება. დიახ, მეგობრებო, დღესთვის იყო სულ ეს. დღეს ჩვენ ვისწავლეთ ინგლისურში არსებით სახელის მრავლობითი რიცხვი. იმედი მაქვს, რომ მოგეწონათ ჩემი დღევანდელი ვიდეო. ყველას წარმატებებს გისურვებთ და გემიშვიდობებით. კარგად იყავით.